აღნიშნოთ, რომ ყოველი წლის 1 დეკემბერს, ანუ დღეს, სწორედ მსოფლიო შიდთა ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ეს თარიღი მაყურებელს ვეტყვი, რომ 1988 წელს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის და ასევე გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ დაწესდა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ HIV ინფექცია ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსია, რომლის ბოლო კლინიკურ სტადიასაც შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომი იგივე შიდსი წარმოადგენს. ის HIV ინფიცირებულ პირთან დაუცველი სქესობრივი კონტაქტით და ინფიცირებულ სისხლთან ექსპოზიციის შედეგად გადაეცემა, ასევე შესაძლოა გავრცელდეს ინფიცირებული დედიდან ბავშვზე ორსულობის, მშობიარობის ან იგივე ლაქტაციის დროს. HIV ინფექცია შიდსი პირველად 1991 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში აღწერეს თავდაპირველად სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს. HIV შიდსზე მასთან გამკლავებისა და პრევენციის გზებზე ძალიან მცირე ინფორმაცია ჰქონდათ. შიდსის ეპიდემიამ წლების მანძილზე მილიონობით ადამიანის სიცოცხლე ვიცით რომ იმსხვერპლა, დაავადებას არაერთი იგივე ცნობილი ადამიანი ებრძოდა და დღეს სწორედ ამ ადამიანების ისტორიებს გავუზიარებთ და მოვყვებით ჩვენს ტელემაყურებელს. მოდი დავიწყოთ პირველი პერსონაჟით, ეს გახლავთ ფრედი მერკური, რომელსაც შიდსის დიაგნოზი 1987 წელს დაუსვეს HIV შიდსთან დაკავშირებული სტიგმის გამო მომღერალი წლების მანძილზე ამ ამბავს საიდუმლოდ ინახავდა, თუმცა 1991 წელს ძალა მოიკრიბა და შიდსთან ბრძოლის ისტორია საზოგადოებას გაუზიარა. საჯარო განცხადებიდან მეორე დღეს ფრედი მერკური სამწუხაროდ გარდაიცვალა, თუმცა მომღერლის ამ თამამმა ნაბიჯმა შიდსის შესახებ ცნობიერების ამაღლებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა კიდეც.